მოგესალმებით, ეთერში არის დასუტევი საინფორმაციო გამოშვება დღეს. მთავარ სიახლეებს მარიამ ელიავა გაგაცნობთ. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი საქართველოს სახალხო დამცველს ლევან იოსელიანს შეხვდა. პრემიერის პრესამსახურის ინფორმაციით მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ შეხვედრაზე ყურადღება გამოხვილდა ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით საქართველოში არსებულ მდგომარეობაზე. საუბარი შეეხო 2012 წლის შემდეგ ადამიანის უფლებათა დაცვის სფეროში მიღწეულ პროგრესს. აღინიშნა, რომ ბოლო 10 წლის განმავლობაში გაუმჯობესდა და რადიკალურად შეიცვალა ვითარება ამ კუთხით. ხაზი გაესვა საქართველოს ადამიანის უფლებათა დაცვის ეროვნული სტრატეგიის ორ დოკუმენტს, რომელთაგან პირველი მოიცავდა 2014-2020 წლებს, ხოლო მეორე მოიცავს 2022-2030 წლებს. შეხვედრაზე ასევე განიხილეს სამომავლო თანამშრომლობის პერსპექტივები, აცხადებენ მთავრობის ადმინისტრაციაში. აგვისტოს ომი დროებით წაგებული ომია. ჩვენი მიზანია საქართველო იყოს ერთიანი და მთლიანი, ოღონ მშვიდობიანი გზით. ამის შესახებ ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე მაკა ბოჭორიშვილმა განაცხადა, რითაც გამოეხმაურა თორნიკე რიჟვაძის განცხადებას, რომელმაც აგვისტოს ომს ლაჩრულად წაგებული უწოდა. რიჟვაძის განცხადებით კომენტირებისას ბოჭორიშვილმა ჟურნალისტს მიმართა, რომ ამ საკითხზე მათი სპეკულაციებია დამაზიანებელი. სამწუხარო რეალობა არის ის, რომ აგვისტოს ომი წაგებული ომია დროებით. ეს არის ის ბრძოლა, რომელშიც საქართველო ჯერ კიდევ არის. ჩვენი მიზანი არის ის, რომ საქართველო იყოს ერთიანი და მთლიანი, ოღონ მშვიდობიანი გზით. დანარჩენი ამ საკითხებზე თქვენი სპეკულაციები აბსოლუტურად დამაზიანებელია, განაცხადა ბოჭორიშვილმა. პოლიტიკურმა ჯგუფებმა გირჩი და რეფორმების ჯგუფი პარლამენტში თავისუფალი ტრიბუნის ფორმატით ისარგებლეს. ამის შესახებ ინფორმაციას პარლამენტის პრესამსახური აგვცელებს. მათივე ცნობით რეფორმების ჯგუფის წარმომადგენელმა თეონა აკუბარდიამ თავისუფალი ტრიბუნის ფორმატში ნატოს ვილნიუსის სამიტის შესახებ ისაუბრა. ნატოში წევრობა უზრუნველყოფს ერთი მხრივ ქვეყნის უსაფრთხოებას, რომელიც მორღვეულია რუსული ოკუპაციიდან გამომდინარე და იმავდროულად ის ეფუძნება ჩვენს საერთო ღირებულებებს. უკრაინაში მიმდინარე ომმა კიდევ უფრო გაზარდა საქართველოს ნატოში გაწევრიანების მომხრე მოსახლეობის რაოდენობა. საქართველოს მხოლოდ ნატოს ქოლგის ქვეშ შეუძლია გახდეს დემოკრატიული, ერთიანი და სუვერენული ქვეყანა და ამ მოცემულობაში მოსახლეობის გაზრდილ მხარდაჭერას სჭირდება პოლიტიკურ დონეზე მხარდაჭერაც, განაცხადა თეონა აკუბარდიამ. მისი თქმით, მნიშვნელოვანია ვილნიუსის სამიზე საქართველო და უკრაინა არ იყოს განცალკევებული ერთმანეთისგან და ამ ორი ქვეყნის მიმართაც დაშვებული იყოს იგივე პრეცედენტი, რომელიც ფინეთის და შვედეთის შემთხვევაში გამოიყენეს. ვფიქრობ, პირად კონტროლზე ავიყვან ამ საქმეს, სწრაფად უნდა მოხდეს გურჯაანში ზარალის დათვლა და მოსახლეობის მოთხოვნების სრულად დაკმაყოფილება. ამის შესახებ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ლევან ხაბეიშვილმა გურჯაანში, სტიქიის ზონაში მედიასთან განაცხადა. მისი თქმით, გურჯაანში უმძიმესი მდგომარეობაა. წაიღო გზა და ინფრასტრუქტურა გურჯაანში და ამიტომ უმნიშვნელოვანესია მაღალი თანამდებობის პირების, მათ შორის პრემიერ-მინისტრად წოდებული კაცის ჩართულობა. ბიუჯეტზე მათ მიუწვდებათ ხელი, სარეზერვო ფონდებზე მათ მიუწვდებათ ხელი. ამიტომ მნიშვნელოვანია სწრაფი რეაგირება, განაცხადა ლევან ხაბეიშვილმა. პარლამენტმა პენიტენციური კოდექსის პროექტი პლენარულ სხდომაზე პირველი მოსმენით ზოგადი პრინციპების დონეზე განიხილა და 80 ხმით მიიღო. პროექტი უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში იუსტიციის მინისტრის მოადგილემ, თორნიკე ჭეიშვილმა წარადგინა. მომხსენებლის ინფორმაციით, ახალი კოდექსის პროექტზე მუშაობა ერთი წლის წინ დაიწყო, როდესაც შეიქმნა სპეციალური სამუშაო ჯგუფი პარლამენტის წევრების, სახალხო დამცველის და სხვადასხვა უწყების წარმომადგენლების მონაწილეობით. თორნიკე ჭეიშვილის განცხადებით, პენიტენციური კოდექსის პროექტი ორ მოქმედ მე საკანონმდებლო აქტს, პატიმრობის კოდექსს და სპეციალური პენიტენციური სამსახურის შესახებ კანონს აერთიანებს. თორნიკე ჭეიშვილმა დეტალურად ისაუბრა იმ სიახლეებზე, რომელსაც პენიტენციური კოდექსი ითვალისწინებს. შესაბამისად, გაუმჯობესდება როგორც ბრალდებულთა და მსჯავრდებულთა უფლებრივი მდგომარეობა, ასევე სპეციალური პენიტენციური სამსახურის მოსამსახურეთა სოციალური დაცვის გარანტიები. საქართველოსთვის ლიდერი გიორგი გახარია აცხადებს, რომ საქართველოს მთავრობის ვალდებულებაა გამოიყენოს ისტორიული შანსი. ამჯერად მაინც არ გაუშვას ხელიდან კანდიდატის სტატუსის მიღების შესაძლებლობა. გახარია ეხმაურება ევროპარლამენტის რეზოლუციას. მირესალმები ევროპარლამენტის მოწოდებას მიმდინარე წელს უკრაინასთან ევროკავშირში გაწევრიანების მოლაპარაკების დაწყებაზე რეზოლუციის მისაღებად. ეს არის დამსახურებული გადაწყვეტილება და ომის მიუხედავად რეფორმების დღის წესრიგისადმი უკრაინის მთავრობის ერთგულების შედეგი. საქართველოს
მთავრობის ვალდებულება გამოიყენოს ისტორიული შანსი. ამჯერად მაინც არ გაუშვას ხელიდან კანდიდატის სტატუსის მიღების შესაძლებლობა. აქტიურად იმუშაოს გაწევრიანების მოლაპარაკების დაწყებაზე და მიიღოს ყველა ზომა, რომ ერთ დროს ასოცირების ტრიოს ლიდერის საქართველო არ ჩამორჩეს უკრაინას და მოლდოვას. წერს გახარია Facebook-ზე. ჩვენი დასავლელი პარტნიორები რა თქმა უნდა უწუნებენ ძალისხმევას ხელისუფლებას, რომელიც მიზანმიმართულად არ ასრულებს 12 რეკომენდაციას და მიზანმიმართულად ანადგურებს ჩვენი ქვეყნის მომავალს. ამის შესახებ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის თავმჯდომარე, თინა ბოკუჩავამ ბრიუსელიდან გაკეთებული გზავნილების შეფასებისას განაცხადა. მისი თქმით, დასავლელ პარტნიორებს სურთ, რომ საქართველო ევროკავშირში იხილონ, მაგრამ ქვეყანას ყავს ხელისუფალი, რომელიც ღიად ანტიდასავლურ და პრორუსულ პოლიტიკას ატარებს. რა თქმა უნდა უწუნებენ ძალისხმევას ხელისუფლებას, რომელიც მიზანმიმართულად არ ასრულებს 12 რეკომენდაციას და მიზანმიმართულად ანადგურებს ჩვენი ქვეყნის მომავალს. ჩვენს დასავლელ პარტნიორებს სურთ, რომ იხილონ საქართველო ევროკავშირში. მათ სურთ, რომ იყოს დადებითი გადაწყვეტილება მათ შორის კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით, რადგან ხედავენ, რომ ეს არის ქართველი ხალხის ისტორიული არჩევანი, რომელსაც დღესაც ქართველი ხალხი იცავს, მაგრამ სამწუხაროდ ყავს ხელისუფალი, რომელიც ღიად ანტიდასავლურ და პრორუსულ პოლიტიკას ატარებს, განაცხადა თინა ბოკუჩავამ, რომლის კომენტარსაც პარტიის პრესამ სახური ავრცელებს. სამედიცინო და ფარმაცევტული საქმიანობის რეგულირების გაზრდასთან დაკავშირებით საკანონმდებლო ცვლილებები საქართველოს პარლამენტმა პირველი მოსმენით დაამტკიცა. კანონპროექტს მხარი 75 დეპუტატმა დაუჭირა. ინფორმაციას ჯანდაცვის სამინისტრო ავრცელებს. მათივე ცნობით, ცვლილებების პაკეტი განსახილველად ჯანდაცვის მინისტრის პირველმა მოადგილემ წარადგინა. თამარ გაბუნიამ აღნიშნა, რომ საკანონმდებლო ცვლილებების მთავარი მიზანი პაციენტის ჯანმრთელობის და უსაფრთხოების უზრუნველყოფაა. მინისტრის მოადგილის თქმით, კონტროლის ეფექტური მექანიზმის შექმნით სამედიცინო მომსახურების ხარისხი მკვეთრად გაუმჯობესდება. ძლიერი მარეგულირებელი ორგანო და საკანონმდებლო ბაზა კი ერთგვარი პრევენციის მექანიზმი იქნება. 2023 წლის გეოგრაფიული აღნიშვნების მსოფლიო სიმპოზიუმის მუშაობა დასრულდა. ამის შესახებ ინფორმაცია საკპატენტი ავრცელებს. მათივე ცნობით, ღონისძიება, რომელიც საკპატენტისა და ინტელექტუალური საკუთრების მსოფლიო ორგანიზაციის ორგანიზებით თბილისში გაიმართა, ინტელექტუალური საკუთრების დაცვის სფეროში ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი და მასშტაბური გლობალური ფორუმია, რომელიც ორ წელიწადში ერთხელ ტარდება. ორი დღის განმავლობაში მსოფლიო სიმპოზიუმის ფარგლებში 62 ქვეყნის 300-მდე წარმომადგენელმა და დისტანციურად 1000-მდე მონაწილემ განიხილა გეოგრაფიული აღნიშვნების დაცვის საერთაშორისო და ეროვნული სისტემების წინაშე მდგარი ამოცანები, მათი გადაჭრის გზები და მიზნები. მუშაობის პროცესში ყურადღება გამახვილდა სხვადასხვა ქვეყნის ინტელექტუალური საკუთრების უწყებებში დანერგილ სიახლეებსა და სამომავლო პერსპექტივებზე, რომლებიც ქვეყნების ეკონომიკურ განვითარებას მნიშვნელოვნად განსაზღვრავს, რაც ასევე მოსახლეობის სოციალური პირობების გაუმჯობესებაზე აისახება. 16 ივნისი საქართველოში სითფოს ფონზე შენარჩუნებული იქნება წვიმიანი ამინდი. ზოგან ელჭექით აღმოსავლეთ საქართველოში შესაძლებელია სეტყვა. ჰაერის ტემპერატურა დღის საათებში დაბლობსა და ბარში 26-31 გრადუსი იქნება. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით 17 ივნის გამოიტარებს, ხოლო 18 ივნისიდან ისევ წვიმიანი ამინდია მოსალოდნელი. მათივე ცნობით, აღმოსავლეთ საქართველოში ზოგან შესაძლოა ძლიერი წვიმა და სეტყვა აღინიშნოს. თბილისში ხანმოკლე წვიმაა მოსალოდნელი. ჰაერის ტემპერატურა დღის საათებში 29-31 გრადუსი იქნება. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი ღია ნებისმიერი კონტაქტისთვის და უკრაინის პრობლემის მოგვარების ვარიანტების განხილვისთვის. ამის შესახებ რუსეთის პრეზიდენტის პრესპიკერმა დიმიტრი პესკოვმა განაცხადა. ჩვენთვის აბსოლუტურად გასაგებია ფრაზა: უკრაინის პრობლემა ყველამ იცის ამის შესახებ. ის არ მომწიფებულა ერთი წლის წინ, მომწიფდა მრავალი 10 წლეულის მანძილზე. ის დაკავშირებულია ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებასთან, დაკავშირებულია ჩვენი ქვეყნის მომავალი უსაფრთხოების შესახებ გარანტიებთან, დაკავშირებულია ჩვენს საზღვრებთან პოტენციური ანტირუსული ცენტრის არსებობასთან, რომელიც ყოველმხრივ იკვებება უცხოეთიდან, დაკავშირებულია ჩრდილო ატლანტიკური ალიანსის სამხედრო ინფრასტრუქტურასთან ერთად ჩვენი საზღვრებისკენ წინსვლასთან, აღნიშნა პესკოვმა. მისი მტკიცებით, უკრაინის პრობლემა სხვადასხვა გზით შეიძლება მოგვარდეს. უკრაინის რამდენიმე ოლქში, მათ შორის კიევის ოლქსა და დედაქალაქ კიევში, საჰაერო განგაშია გამოცხადებული. ინფორმაციას უკრაინული მედია ავრცელებს. საჰაერო შეტევა გრძელდება. საჰაერო თავდაცვა მუშაობს ოლქში, კიევის მისადგომებთან. დარჩით თავშესაფრებში საჰაერო განგაშის დასრულებამდე, აცხადებენ დედაქალაქის საქალაქო სამხედრო ადმინისტრაციაში. უკრაინის პრეზიდენტის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი ანდრეი ერმაკი მოქალაქეებს მოუწოდებს ყურადღებით მოეკიდონ საჰაერო განგაში. უკრაინის საჰაერო ძალების ინფორმაციით, რუსებმა
მა ჩრდილოეთის მიმართულებით კალიბრის ტიპის რამდენიმე ფრთოსანი რაკეტა გაუშვეს. არ უგულებელყოთ საჰაერო თავდასხმის მაუწყებელი განგაშის სიგნალი. აცხადებენ უკრაინის საჰაერო ძალებში. ناتوس მოკავშირეები შესაძლოა მზად იყვნენ უკრაინას სამხედრო ალიანსისკენ მიმავალ გზაზე გარკვეული დაბრკოლებები მოუხსნან. ამის შესახებ გერმანიის თავდაცვის მინისტრმა ბორის პისტორიუსმა განაცხადა. მზარდი ნიშნებია იმისა, რომ ყველა შეძლებს ამაზე შეთანხმდეს. განაცხადა მან ბრიუსელში ჟურნალისტებთან საუბრისას, როდესაც თხოვეს კომენტარი გაეკეთებინა გავრცელებულ ინფორმაციასთან დაკავშირებით, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ღიაა. ნება დართოს კიევს უარი თქვას ნატოს წევრობის კანდიდატის მოსაპოვებლად საჭირო ოფიციალურ პროცესზე. რომლებიც წარსულში სხვა ქვეყნებისთვის სავალდებულო იყო. მე ვიქნები ღია ამისთვის, განაცხადა გერმანიის თავდაცვის მინისტრმა. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ჯო ბაიდენი მხარს უჭერს ნატოს გენერალური მდივნის იენს სტოლტენბერგის წინადადებას, რომ უკრაინას არ სჭირდება წევრობის სამოქმედო გეგმის განხორციელება ალიანსში გასაწევრიანებლად. ამის შესახებ აქსიოქსი ჯო ბაიდენსა და იენს სტოლტენბერგს შორის გამართული მოლაპარაკებების შესახებ ინფორმირებულ ორ წყაროზე დაყრდნობით იუწყება. წყაროების ცნობით სამშაბათს თეთრ სახლში ჯო ბაიდენთან შეხვედრაზე სტოლტენბერგმა წამოაყენა წინადადება, რომ უკრაინამ გაწევრიანების გზაზე პროგრესი მიაღწია და არ დასჭირდება მაპის პროცესის ეტაპობრივად დასრულება, რომელიც აღმოსავლეთ ევროპის სხვა წევრებმა გაწევრიანებამდე გაიარეს. ერთ-ერთი წყაროს თქმით, ბაიდენი ეძებს საკითხის კომპრომისულ გადაწყვეტას, რომელსაც ნატოს ყველა მოკავშირე დაეთანხმება. ჯერჯერობით უცნობია და აკმაყოფილებს, თუ არა ეს ფორმულირება უკრაინის პრეზიდენტს, ვოლოდიმირ ზელენსკის და ნატოს წევრებს. ასეთი იყო მიმდინარე სიახლეები მომავალ შეხვედრამდე.